ვარ გოგა მუხაშავრია 7 წლის. სწავლობ მე-6 საჯარო სკოლაში. ჩემი საყვარელი საქმიანობაა ფეხბურთი და ხატვა. ფეხბურთზე ჯერ არ დავდივარ, მაგრამ მამე კარგად შამოვა, ქვედან უნდა შემიყვანოს. ახლა ვთამაშო მეგობრებთან ერთად სტადიონზე. ადრე ვიყავი მეკარე, მაგრამ ახლა ვთამაშობ შედევას. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია ბაბი. საყვარელი გუნდია ბათუმის დინამო. ერთხელ გავიტანა ძალიან ლამაზი გოლი. ანუ ფეხი დავარტყინელა, ვიღაცა უკანიდან თან მომახდა და ნელა ასე ფეხი მოკარე. ხო და გოლი გაცდა. ვერ დაიჯერა მეკარემ. მეკარემ არ დაიჯერა, რომ გოლი გადიოდა. ფეხი დადოდა გაუწი. მინდა საქართველოს ნაკრებში ვითამაშე 14 ნომრით. კიდევ მიყვარს ხატვა, მაგრამ მეზარება ცოტა. არ მეზარება, როცა გამოჩენებული ვარ ჩანსე ვარ და ნაჭამი ვარ. ყველა ფრის ხატვა ვიცი მანქანის ხაკარად. არა მანქანის და ხატვა როგორ იცი? ანუ ძალიან ასე რომ გამოწევ და ძალიან მაგარი. რა გავიზრდები ვიხედე თეთრი ფერის მერსედეს. რა მოჩინს ვაპირე, მაგრამ რა მოჩინს არ ვიხედი. იმიტომ რომ სკამიანი ვარ და შვილებიც ხო უნდა მეყოლოს და შვილებისაც დაჭრებიან. ჩემი საყვარელი ფერებია შავი და თეთრი. არ მიყვარს ვარდისფერი. მიყვარს ფანქრები და ხატვა, იმიტომ რომ დავხატავ შაშლით წავში. ფამასტრები იჭრავნება, ხო და უკან გადადის. ერთხელ ნახატებს ვხატავდი, ვაგროვებდი, ხო და უყიდიდი. ჩემი მამი და დედა, ძმა, მამიკო, ვისაც ვიცნობდი. ბაბუა მითუმეტეს, იმიტომ რომ ყოველთვის შოქნეს და ამაზე უფრო მეტს მომცემდა. და ამ ყველას მიყვიდე, ჩემი ნახატები მიყვიდე მამიკოს ყველა. ფასები არ მახსოვს, მაგრამ დაახლოებით 10 ნახატი გავყიდე. ფული დავხარჯეთ ტკბილეულობაში და კიდევ სკოლის ნივთებიც ვიყიდე. ჩემი საყვარელი ტკბილეულია შერიბონი. საყვარელი საჭმელია შაურმა. ერთ შაურმას ძოლეს ჭამდა, ერთს შევჭამდი ნახევარს, ხო და მე კიდე მე რომ მომშივდებოდა იმ ნახევარსაც დავასრულებდი და ასე გავაგრძელებდი. და ასე გავაგრძელებდი 6-მდე, იმიტომ რომ ჩემი ძმა 5 შეჭმას აპირებს. ჩემ ნახატებს და დეკას ყიდულავს ხოლმე, მაგრამ ზოგჯერ ჩოქნი. მეც ძალიან მიყვარს საჩუქრებს, რომ ჩოქნი. ჩემი ოცნების საჩუქარია iPhone 11. დაბადების დღეზე უფრო მიყვარს ახალწელი, იმიტომ რომ ესე ახალწელზე თან რაღაცა დღესასწაულია და საჩუქარს ჩოქნიან და ხოდა დაბადების დღე რა იყოს, ზოგს ეწყინება საჩუქარი მე და სხვას არა. თოვლის ბაბუ არ ასევას მე რეტერიკო და მეკობი. თოვლის ბაბუ არ ასებობდეს 45 წლით ქნებოდა მგონი. ეს ალბათ ახალგაზრდობაში მუშაობდა მანქანების გაკეთებაში, იმიტომ რომ ეს მანქანა ხავს ძალიან მაგარი და დაფრინავს. ჩემი სკოლა იმიტომ მიყვარს, რომ ბევრ რაღაცას მასწავლიან და მასწავლებელი ძალიან ბრაზიანიერა სხვა სკოლებში რომ დავალება არ გაეწერება და რატო არ დაწერე ორიანი შენო. მასწავლებელი ჩემი ასე ამბობს, არ აუშავს ეს რა ქვია, რომ მიყვარს ახშე გამოასწორეო და მოვიტანე ხვალო. კლასელები კარგი მყავს, მაგრამ ზოგი ალბათ გამოსწორდება. ჩემი საყვარელი საგანია მათემატიკა. საყვარელი მასწავლებელია ლეილა წოლობი. ჩემი დამრიგებელია და კეთილია. რომ გავიზრდები, მინდა გამოვიდეს გემის კაპიტანი. ბავშვობაში მინდა და გამოსულიყავი სპაიდერმენი. ახლა მინდა ვიყო 26 წლის. იმიტომ რომ თან სამსახური მექნებოდა, თან მანქანაც მექნებოდა, ჩემი სახლი მექნებოდა და რავი. ორი რაღაც. სახლში ვცხოვრობთ მე, ჩემი ძმა, მამიკო და დედიკო. კიდე მინდა ვყავდეს კიდევ ერთი ძმა და ორი და. ჩემი ძმა არის 12 წლის და ქვია თემო. თემო არის ზოგჯერ კარგი ბიჭი და ზოგჯერ ცუდი. იმიტომ რომ ზოგჯერ მარტყამს და მეშხობება. და მაბრაზებს და ზოგჯერ
წყნარად ზის და სწავლობს. ჩემი ასეთ თემა რომ გაიწება გამავა გემის კაპიტანი, მაგრამ მე უფრო დიდი გემი მეყოლება. მამეკვარი ძალიან კარგი საჩუქრებს, რომ ჩამოვა საჩუქრებს ჩამომიტანს ხოლმე და ზოგჯერ რასაც მინდა იმას მიყიდის. მამეკომ დამპედა, როცა ჩამოვალო ჩემ ტელეფონში, გაგიცი შენ ტელეფონსო, იმიტომ რომ ისა ჩემ ტელეფონში ბევრი თამაში არ იწერება და მის ტელეფონში იწერება. ჩემ საყვარელ თამაშიაც დედიკო არის ლამაზი, კარგი და ზრუნავს ჩვენზე. როგორ ზრუნავს და საჭმელს გვეკეთებს, გვივლის და ისა რაღაცებს ყიდულობს. მე ვარ სიმპატიური ჭკვიანი და კეთილი. შეყვარებული იმიტომ არ მყავს, რომ ჯერ არ მინდა, მაგრამ მერე მეყოლება და ცოლი იქნება ჩემი. ცოლს მოვიყვან, როცა ვიქნები 25 წელს. ცოლებს დავარქმევ, ცოლია გიორგი და ერთი შვილი მეყოლება პირველად და გიორგი. ძალიან მეყვარს კითხვა და ჩემი საყვარელი ძეგლი არის წრიპაბიჭის დღეური. ჯადოს ნური ჯოხი რომ ქონდეს, ეს რა ქვია, ყველას გაუჩენდი, ვინც მათხოვარია ქუჩაში $1,000,000. ხოდა მე ძალიან კარგ სახლს კერძო აუზიანა მაგას გაუჩენდი, ხოდა მანქანას. სამაგეროთ მინდა თავდე თურქეთში და აფრიკაში, იმიტომ რომ ცხოვრება ძალიან მიყვარს. განსაკუთრებით მიყვარს კატა. გარეული ცხოველებიდან მე მინდა მყავდეს სახლში ბეომატიღონ ისეთი, რომ მე რამე არ დამიშავს და ღამე კუდი თუ შემოიპარება და რაღაცა აკაპოტოს. ენა მონაწილემ დამიტოვა შეკითხვისთან ერთად გავფრინდებოდი კოსმოსში. მე კოსმოსში გავფრინდებოდი მამიკოსთან ერთად. შემდეგ მონაწილებს უტოვებ ასეთ შეკითხვას. რომელი ზღაპრის გმირს გავს? მე მაგალითად ზღაპრის გმირებიდან გავარ ჰალკს. ბედნიერება არის, როცა რაღაცას გჩუქნია და ძალიან მაგრად გიხარია და როცა დედა გეხუდება. მე ვარ ბედნიერი ადამიანი.